ეხლა მოგესალმებით მაყურებელო, დღეს მე წამოგიდგენთ Minecraft 1.7.2-ს ონლაინში გიგა ესაიაშვილთან ერთად. იგივე ლოგო კილერთან. მოგესალმებით. მე ვარ გიგა და დღეს ჩვენ ვიღებთ სერვერ Beautiful Craft-ზე. Minecraft Online-ს. მე შევაცობთ რომ ეხლა ვიღებთ 1.7.2-ს და ჩვენ გვაქვს ისეთი სერვერი, რომ ჩვენ გვაქვს ისეთი გადაღების გვაქვს ისეთი, როგორ ვთქვა, Minecraft-ი გვიწერია, რომელთაც ნებისმიერ იმაზე შეგვიძლია შესვლა. და ნებისმიერ შეგვიძლია გადავიღოთ და შევაცდებით, რომ სხვაც გადავიღოთ რა. აი მაგალითად 1.7, მაგალითად 1.9 2 და ეგეთები. მოდით ჩვენ ერთ წამი ცოტა ხანი დაგემშვიდობებით. ამ სახლს ავაშენებთ და ამ სახლს ავაშენებთ და შემდეგ სხვა რაღაცებს გავაკეთებთ. კი. დროებით. სულ თავიდან იწყებთ? გავაგზავნეთ ვიდეო. ის სახლი ავაშენეთ. ეხლა ჩვენ დაგვათვალიერებინებთ პვპ-ს. და აი ამ სერვერს საერთოდ. ამ სერვერს დაგვათვალიერებინებთ რა. აი ანახე აქ IP წერია, აი ჩვენ სერვერის IP, აი აქ ნახე. ამ IP-ებს და იმეებს მერე გადავიღებთ. მოდი გიგა, ეხლა დავათვალიერებინოთ. 62 კაცი არის. აი ეს არის წარ ფრი რო არ გეგონთ. აი მოდი ანახე. კაი, ვანახე. წამო ეხლა დავათვალიერებინოთ. აი მოდი ახალი ის რო გითხარი გააკეთეს მეთქი განახო. ბიჭო, ეს არ მინახია. აი ეს რაღაც დაამატეს. აი აქ აწერია ის როგორ უნდა გავხსნათ კლანი, აი. ანახე მოდი. ბატუტზე ხარ? ბიჭო, ახალი ბატუტი დავამატებინეთ, ნახე? ახალი ბატუტი არ არის, გადაუკეთებიათ ბატუტი. ხო, გადაუკეთებიათ. კაი, გვეყოფა ბატუტზე ხტუნად გავანახოთ ეხლა რაღაცები. აი ამას ახლოს ანახებ თუ იქამდე მიხტები, ე. მოიცა, ჩათი ხომ აქვს და იმით ვნახე. აი. ხო, მიდი, აი მე ვხედავ. ბიჭო, მაგლა კიდე არის, ე, მიდი ავხტი, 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 ავხტი. აუ, ნახე სადა ვარ, ე, კიდე მაღლა არის. მაგარი დაუმატებიათ, საბა, ნახე სადა ვარ, აბა საბა. სადა ვარ მე? აუ, რა, უფრო არ შევარტე, რა იქნე. აბა. ბიჭო, მაღლა, მაგის მაღლა კიდე არის. ხო, აბა სადა ვარ მაღლა, აბა ამომხედე. აი ეგ სულ მაღლა ვარ. არა, ვცდე. იეს. აი, ა. წეპო, მოდი. კაი, მოდი გიგა ეხლა ამ ვიდეოს შევეს. უფ, გაქცდი კიდეც. სად უნდა მოვიდე ბიჭო? ვაიმე, ვაიმე რა დავეხეთქე. თან რომ სიცოცხლე არ გაკდება ეგ არის კაი. სადა ვარ ბიჭო? სულ მაღლა ვარ, სულ პირველზე ვარ შენა? კაი. მეც რომ ვიყავი მოდი ეხლა დავათვალიერებინოთ. მოდი ეხლა ჯერ დავათვალიერებინოთ. მოდი ეხლა ვაჩვენოთ და გავაძლიეროთ. სადა ხარ? აქა ვარ, აი გვერდზე ვარ. ეს არის გამაძლიერებლები. აი აქ აძლიერებენ ხოლმე აი ტანსაცმელს, დაიმონდის ტანსაცმელს. ლეველები იცი რა. წამოდი. წამო გიგა, წამო. მომყევი. აი აქედან სადა ხარ? პო, შენი საყვარელი პო. ეს ჩემი საყვარელი პო არის. განატყუელეთ მაწერია პო ჰაკერი. მე რა მწერია? ეს არის პ პ. ხოცვა, ღლეტვა, დაკა. აი მაგალითად მე შევალ ეხლა მიყურე რა მოდით, აბა, მოდით, მოდით. შენ შენ გაგაქრობენ ეხლა უყურე, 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 ოპა, აბა. უყურე გაგაქრეს. გაგაქრეს. ეხლა მოვალ მანდ, აჩვენებ სამაინერო. ოი, სამაინერო, ხო. დამოიწმა. სამაინეროზე ახალი რაღაცა გააკეთეს. ეხლა გაჩვენებ სამაინეროს. ეს ცურიც ახალად დაამატეს. ბიჭო, ეს სამაინერო რანაირად არის გაკეთებული? ეს ხეები რატო არის? აა, მაღლა ხეები და დაბლა. რას აგებია? აქ არის აი დაიმონდის ისინი მოდი ანახე აი აქ დამხმარეებში. აქ შემდეგ ესეთ ხომ არის? და ახალი ის დაამატეს, შემდეგ მარტო ბლოკები იქნება, სულ ბლოკები იქნება იმის, რა ქვია, დაიმონდებისა და ეგეთების. აქ ანახე მოდი აი როგორ იმას წერას ძლევენ. სად აბა? აი, იქ აი წერა აქვს, დაიმონდის წერა აქვს უგაძლევენ გააგო აქე. ვა, აი იქ არ ვიცოდი. აი ეს არის ეს არის რა ქვია, ციხე აი. მოდი. აბა. მოდივარ, მოდივარ. ეს არის ციხე. ანუ თუ აღმოგიჩინეს 1000 ლეველი, ან შენი ჰაკი გამოიყენე ბოროტულად, ჩაგსვავენ აქ რამდენი ხნით? არ ვიცი, შეიძლება საერთოდ არ ჩაგსვან და ბანი და გეტყვი ახლავე, წესებს წავიკითხავ ახლავე, წამო წესები ანახე. სად არის აბა წესი? მოდი მოვკრევი, აი აქ არის წესები დადებული. ვაიმე არა ხდება აქ ხო. აი აქ არის პირველი. პირველი დაიცავი სერვერზე ცენზურა. ბიჭო, მოიცა, ლაგი არის, მოიცა. თან ვიცი, ვიცი. ხო და ვერ დაგიძახე. აუ ნახე რა. ხო და ვერ მოდი აბა აა, მოვედი. აქ ხარ? დაიცავით სერვერზე ცენზურა, არ მოთამაშეს. არ მიცეთ რა ერიას. არ მიცეთ მოთამაშეებს game mode ერთი. არ დაწეროთ აუ ძალიან ცუდად ჩანს. გიგა ძალიან ცუდად ჩანს, არ გინდა. რა? ძალიან ცუდად ჩანს. კაი, ეხლა რაღა დაგვრჩა ხო? შოპი. შოპი ხო, ეს მაიცადე, აქ აი ესეც იყო, ეს არის ძველი შოპი რა. აი ეგ ძველი შოპი არ გვინდა, ეგ ცუდი შოპი არის. ეს გააფრთხილეს, აღარ არის და უნდა ჩავწეროთ წარ შოპ. ო აუ ლაგი არის. და შოპში. ლაგი არის. ძალიან პატარა ლაგი არა. ეს არის ძველი შოპი. ეს არის ახალი შოპი, ჯერ ეგ. არა, ჯერ მანდ არა ვამბობ. ეს არის ძველი შოპი, რომელიც რო გააუქმეს. ეს არის ახალი შოპი. როცა გაჩვენებთ. აი ეს არის ახალი შოპი. ვაუ, აი მე რა ვიპოვე? იეს. ტულუპოს ფორმა ვიპოვე. ცრული, ვაუ. აი, ვიჩხუბოთ ერთი ხელი მაინც. არა, არა. ერთმანეთში ჩხუბი არ გვინდა რა. ერთმანეთში არა. პვპ-ზე. აუ, რა სწრაფი ვარ ბიჭო. აუ, კარგი ყველაფერი. ეხლა მე ჩავცვამ დაიმონდის აბზრას რა, ვერ ჩავიცვამ. ვერა, ვერა, ვერა. კიდე უნდა, სურვაივალი სად არის რომ ვანახოთ, ეგ ხო ძნელი გასარკვევი არის. წამო სპავნზე. ბიჭო, ეგ პაცინი არ ვიცი. არ იცი? წარფ სპაცნ? თუ პირდაპირ სპაცნ? თუ წარფ სპაცნ? სპავნ, მეტი არ გინდა, სპავნ. აჰა, მოდივარ. იქა ვარ. ეხლა მე გამომყევი, აი სერვერის, აი ეხლა უკვე რა განახო წამყევი. არა, ფრი არის ბიჭო ეს. არა, არა, წარფს ხო დააწერ, წერ. მოდი სადა ხარ? აი აქ ხედავ? ხო. მოდი აქ. უყურე ეხლა წამომყევი. აი აქ ხო არის აჩენებული? აი, ნახეთ, გამოჩნდება იქ. აი ეგ წითელ იმას ხედავ? აი ეგ წითელ ხაზს ხედავ? იქითკენ სახლებიც გამოჩნდება. აქ არაფრის მოთხრა, არაფრის აშენება არ შეგვიძლია. აი რამდენიმე რადიუსის იქით უნდა ავაშენოთ სახლი. რამდენიმე რადიუსის იქით მართალია. ერთი 50 ბლოკის იქით. სადა ხარ? აი აქ ვარ. ეს არის ადამიანი. ეს არის აშენებული სახლები. აქეთ უკვე შეიძლება აშენება. ჩვენ აი იქ ეხლა თეთრი სახლი ვნახე ჩვენ სურვაივალზე არ ვთამაშობთ. შენ აქ ყოფილ ხარ? თუ თქვენ ჩაწერთ იმა, თუ თქვენ კომენტარებში დაწერთ რომ ითამაშოთ სურვაივალზეო, რა თქმა უნდა ვითამაშებთ. და თუ თქვენც არ გამოგვეხმაურებით და არ ისე ჩვენ ვერ გადავიღებთ ვიდეოს და ამის გამო შევწყვიტავთ არხს. სამწუხაროდ. არც არ შევწყვიტავთ იმას, მაინკრაფტ გადაღებას შევწყვიტავთ. შემდეგ მე გადავიღებ GTA 5-ს, ოღონდ სამწუხაროდ ონლაინი არ არის. ვეცდები ჩავაგდო ჩათი. ჩათი არ გინდა GTA 5-ში. გიგა სადა ხარ? ჩათი არის ბევრი. გიგა. უბრალოდ GTA 5-ში რა არის სადღაცას დავიწყე. ამ ჯუნგლებიდან ვცდილობ გასვლას მაინც. ჯუნგლებში ისახეთ, მოიცა შენთან მოვდივარ. ჯუნგლებში გადავიღოთ სურათი.